15 საჩივარი საქართველოდან ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში 17 მაისის დემონსტრაციისას დაზარალებულები შინაგან საქმეთა სამინისტროსგან სისხლის სამართლებრივი საქმეების აღძრაზე უარის მიღების შემდეგ საერთაშორისო სასამართლოსთვის მიმართვას აპირებენ. სტრასბურგში საქმის მოგების შემთხვევაში სექსუალური უმცირესობების დაზარალებული წარმომადგენლები სახელმწიფოსგან ფულად კომპენსაციას მიიღებენ. 15-ივე საჩივარი, რომელიც სტრასბურგში იგზავნება 17 მაისის დემონსტრაციის დროს მომხდარ ძალადობას უკავშირდება. ორგანიზაცია იდენტობა ევროსასამართლოსგან ამ საქმეების გამოძიებას, დამნაშავეების სისხლის სამართლებრივი წესით დასჯას და დაზარალებულებისთვის კომპენსაციას ითხოვს. ჩვენ თვითონ მოვიძიეთ, როგორც ვიდეო, ისე ფოტო მასალა და მოწმეთა ჩვენებები, რომელიც ჩვენ პოზიციას დაამტკიცებს, გაამაგრებს ევროსასამართლოს წინაშე. სტრასბურგის სასამართლოსთვის მიმართვა იდენტობა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაზარალებულებს უარი უთხრა სისხლის სამართლის საქმეების აღძრაზე. სამინისტრომ დემონსტრაციის დარბევის შემდეგ ასლარიანი ჯარიმის გადახდა მხოლოდ ორ ადამიანს დააკისრა. შინაგან საქმეთა სამინისტროდან ჩვენ მივიღეთ უარი სისხლის სამართლის საქმეების აღძრაზე და ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არ არის არც კანონიერი და არც სამართლიანი. მოქალაქეების მიმართ განსხვავებული მიდგომა შეუძლებელი იყოს იმ სახელმწიფოში, რომელსაც აქვს პრეტენზია სამართლებრივ სახელმწიფოში. ძალიან აწუხებს საქართველოს პრობლემები, როგორც ჩანს და ზადამილოცნია. იდენტობის მიერ მომზადებულ საჩივარზე ირონიით საუბრობს წინააღმდეგობის მოძრაობის წევრი სოსო მანჯავიძე. ის ერთ-ერთია, ვინც დემონსტრაციის შემდეგ სასამართლოს გადაწყვეტილებით ხულიგნობისთვის ჯარიმა გადაიხადა. მანჯავიძე დარწმუნებულია, რომ 17 მაისს ორგანიზაცია იდენტობა გარყვნილების პროპაგანდას ეწეოდა. არ შეიძლება, რომ ვიღაც ორი უცხოელი მამაკაცი ბავშვების თვალწინ გარყვნილ მოქმედებას შადიოდეს. ზომას გადავიდნენ ისინი და მიიღეს შესაბამისი პასუხი საზოგადოებისაგან. ჩვენი წახეზებით მსგავს რაღაცა არ მომხდარა. ვიღაცამ ვიღაცას აკვაცებს სკოლის წინ, აკვაცებს ბუჩქებს, აკვაცებს სკოლში, აკვაცებს თუ სად აკვაცებს, ეს მათი უფლებაა. როგორც ელინა გლახაშვილი იხსენებს, დემონსტრაციისას მას ხელიდან გამოგლიჯეს ტრანსპარანტი უწყინარი წარწერით. ეწერა გაფერად. ეს ხო მშვიდობიანი მსვლელობა, რომ ამბობდით, რომ ჩვენ ვარცებობთ, ეს ხო აქცია, რომ გვაქვს უფლება ვიარცებოთ. როდის განიხილავს იდენტობის 15 საჩივარს სტრასბურგის სასამართლო, ჯერჯერობით უცნობია. საქმის მოგების შემთხვევაში ქართულმა სახელმწიფომ დემონსტრაციის დროს დაზარალებულებს სოლიდური ფულადი კომპენსაცია უნდა გადაუხადოს.